Mogled akve gagatsnobt randomime siakhles tqis saertshorizo dges an dakavshirebit fond your forest is da khelnatserta erovnuli tsentris organizebit gamopena istoriis mtsvane purtslebi gaixsna gamopenaze tsarmodgenilia khelnatserta erovnul tsentrshi datsuli utsvelesi khelnatserebi da istoriuli sabutebi tqis shetsirvis tqis sargeblobis shesakheb aseve miniaturebi sadats gamosakhule tqis safaris shekmna flora da fauna gamopenis mizania sazogadoebisvis imis chveneba tu ramdenat tsorat khondat gaazrebuli mtsvane garemos moulis autsilebloba ეს ღონისძიება, რომელიც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გაიმართა ფონდის შენი ტყე დახმარებით, ასევე გამწვანე საქართველოს დახმარებით და ჩვენი ჩართულობით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან არსებული ხელნაწერები პირდაპირ მიუთითებენ იმის თაობაზე, როგორ იცავდნენ ჩვენი წინაპრები, რა სამართლებრივ მექანიზმებს გამოიყენებდნენ ტყის მოვლა აღდგენისათვის, რაოდენ მზრუნველნი იყვნენ ისინი ქვეყანაში მდგრადი განვითარების პრინციპების დანერგვისათვის და რაოდენ ზრუნავდნენ ისინი ჩვენზე, ჩვენს დღევანდელობაზე. გამფენის სამიზნე აუდიტორია არის ყველა ფენა საზოგადოების განსაკუთრებით ახალგაზრდები სკოლებიდან და სტუდენტები, ვინაიდან ამ მიმართულებით ფუნდამენტური კვლევები ჯერ კიდევ წინ არის. Аурецхელი მასალა არის ჩვენ ისტორიულ საკუთებში დაცული და ველოდებით ყველას პარისკევის ჩათვლით იმისათვის რომ ერთად გავაცნობიეროთ როგორ იცავდნენ წარსულში ტყეს.